Нино Леванис Асули Кежришвили. Вар 80 წლისა. Тис кали вар, тиане тиам тиса Пшавлис кали вар. Гавтховди Телавис районში გამათხოვეს. Ამენგრა ოჯახი და ერთადერთი შვილი მყავდა, რომელიც 2 წლისა წამართეს. Ძალიან ვინერვიულე, ვიძალავე, მაგრამ ბავშვი ვიყავდა უპატრონო და მართლა ვერ ყოველ თვე დავდიოდი შვილის სანახავად. Მე არ მიმიტოვებია. გაიზარდა ჩემი შვილი, ხვდებოდით ჩუმად, დაამთავრა საშუალო, წავიდა ჯარში და ჯარიდან დაქორწილდა ფსკოვში. Იქ დარჩა. დაავადდა ჩემი შვილიც და დაემართა გაჟონვა. იცოცხლა 15 წელი, შემდეგ გაუმეორა და დავიღუპე. Ის ერთი შვილი მომიგდა. Арт дверц давитире саплави царвиц. Фифаре хлам ак марто хела аравин ар гамачния твалидан вегар виқуреби хелепс верахмароб жохит царецрецхав. Арц хла давкаргав имец, унда видге медград. Чеми швилис гулисти ро мейс. Да ჩემი თავის გულისთვის და მადლობა უფალს და მადლობა მეზობლებას ბებორო ესენი რო არ მაჭმებდნენ ალბათ მშიერი მოხდებოდი მართლა გამარჯობა ქალბატონე ნინო ტაიმ შოუ და კრისტალ ბეთმა ცოტა პროდუქტი მედიკამენტები და სარეცხი მანქანა მოგიტანა. აი მე ყველას დიდი მადლობა, მადლობა, მართლა მადლობა, დიდი მადლობა, ფრილო. დიდი მადლობა გინაჩალე გულში და მაგ ბუწუწებში. კარგად ძანჯო. ჩემი ბუწუწა გოგო, კარგი შვილი ხარ და მადლობა უღრმესი.